მიხვდით თუ ვინ არის ჩვენი გადაცემის სტუმარი, ფატი ბროლაშვილი წარდგა თქვენს წინაშე, ერთ-ერთი ბოლო მისი ნამუშევარი მოვისმინეთ ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე გადაცემაში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი მშვენიერი უნიჭიერესი გოგონა, ულამაზესი გოგონა, უამრავი სიმღერის ავტორი და შემსრულებელი ფატი ბროლაშვილი. ფატი, მოგესალმები სახავშიდობის. აბა, როგორ ხარ? ეხლა მითხარი, როგორ განწყობაზე იმყოფები? ძალიან კარგ განწყობაზე ვიმყოფები. მოგესალმებით, მივესალმები არ დაიტარდოს მსმენეს. აბა, როგორ ხარ? თაკო, მე კარგად ვარ. იმიტომ მიხარია, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ხარ, მიხარია ის, რომ ახალი სიმღერით გვესტუმრე და ის, რომ ასე აქტიურობ. ვერც კოვიდმა შეგაშინა ჩემო ფატი შენ და ვერც ვერაფერმა. იმიტომ რომ ვფიქრობ, ერთგვარი თერაპიაა შენთვის, ხო, ახალი სიმღერების დაწერა, ჩაწერა და შემდეგ საზოგადოებისთვის გაზიარება, ხო? ამით ცოცხლობ და ვსუნთქავ. ხო, ვიცი რომ შენია ეს ყველაფერი, რაც გულიდან მოდის, სულიდან მოდის და მოდი ვისაუბროთ შენს რეპერტუარზე, შენს სიმღერებზე. ვისაუბროთ ჩემს სიმღერებზე. ამ ეტაპზე მაქვს. რამდენად ხშირად წერ სიმღერებს, რა მომენტში იწერება სიმღერები? ვერ გავთვლი მაგას წინასწარ. შეიძლება დღეში ორი სიმღერა დავწერო, თუმცა შეიძლება ერთი თვე გავიდეს და ვერ დავწერო. ხო, ამ ეტაპზე. ანუ განწყობაზეა ყველაფერი, ხო, დამოკიდებული. კი, რა თქმა უნდა, განწყობაზე და მუზა, როცა მოვა. მუზა. ამ ეტაპზე რაღაც პერიოდია, რაღაცა 1-2 კვირა იქნება ალბათ, საერთოდ აღარ დამიწერია. აღარ, ახალი სიმღერა. ვეღარ კი არა, აღარ, იმიტომ სურვილი არ გაქვს, ხო? არ ვიცი რატო, მაგრამ რაღაც ვერ. არა და იცი რა არის, მე მინდა გითხრა, რომ შენ აი დაწერ თუ არა სიმღერას, ძალიან ბევრი სიმღერა თავისთავად ექსკლუზივის სახით ჩვენს ტალღაზე მოდის, არ დაიდარდოს ეთერში და ჩემს გადაცემაში და დაწერ თუ არა სიმღერებს იტვირთება YouTube არხზე. და ესე იგი უამრავი ნახვები აქვს YouTube არხზე და ეს ხო თავისთავად სტიმულს უნდა გაძლევდეს, რომ ეს ორკვირიანი პაუზა ქონდეს. არა, სტიმულს მაძლევს, რა თქმა უნდა, ეს ჩემთვის ბედნიერებაა, მაგრამ ხო, ან ვერ ვიტყვი ისე, რომ აუ დღეს უნდა სიმღერა დავწერო და რაღაც. აი არ შემიძლია, ხო, უნდა მოვიდეს თავისებურად, რა თქმა უნდა. შეიძლება კიდევ აღნიშნა ეს ორი კვირა, რაც არ დამიწერია, ზუსტად ვიცი რომ მოვა ერთი ლამაზი დღე და აი მე ვიცი რომ დღეს რო სახში წახვალ მოვა მუზა. დღეს არ ვიცი, შეიძლება. ხო, თან დღეს ძალიან ისეთი დიდი დღეა, მე მინდა. აი დღეს შენი დიშვილის დაბადების დღეა, დიშვილის დაბადების დღეა და მინდა რომ მივულოცო. ხო. ჩემ საყვარელ ერთადერთ დიშვილს, ასე ვთქვათ, შვილს. იუბილე დაბადების დღე, მოდი ერთად მიულოცოთ, ხო? იმიტომ რომ მეც ვიცნობ ამ ადამიანს, უსიმპატიურესია, უსაყვალესი ბავშვია, ესე ვიტყოდი, მედი არ ეწყინება მას და მე მინდა ყველაფერი საუკეთესო უსურო მის ლამაზ ოჯახთან ერთად, დედიკოსთან ერთად, დედა და ბაბუასთან ერთად, შენთან ერთად თავისთავად და ყველაფერი კარგი ლამაზი ცხოვრებაში, ღვთისწყალობა პირველ რიგში, ჯანმრთელობა და ბედნიერება. დიდი მადლობა თაკო. ძალიან გამიხარდა. ანუ აი ხა რა სიმღერაც მინდა ჩემს ერთადერთ დიშვილს, ჩემ შვილს. ვაჩუქო, ეს სიმღერა დავწერე, ძალიან გვიანი იყო რა. დილის 5 საათი იყო რა დავასრულე. რა სიმღერაც მინდა ვაჩუქო, ანუ შენი დაფადება מחარებს. და ეს სიმღერა როცა დაიწერა, ანუ ეძღვნებოდა შენს დიშვილს, ხო? არა, დიშვილს არა. ეს მეუღლეს მეუძღვენი დაბადების დღეზე, შენი დაბადება מחარებს და რა თქმა უნდა, ჩემთვის ძვირფას ადამიანებს, საყვარელ ადამიანებს. ვისი დაბადებაც გახარებს? კი, ვისი დაბადებაც მახარებს. ან მაქვს ნოდო, არ მოვიკითხო ჩვენი ეთერის მშობლებს, იმიტომ რომ აი უკეთილშობილესი, უსაყვალესი ადამიანი არის. მოვიკითხავ, ემიგრანტი არის, მოვიკითხავ. და აქვე მინდა გავიხსენო ის, რომ სანამ მე და ფატის ასე ვთქვათ ურთიერთობა მეგობრობაში და ახალობაში და ახლობლობაში გადაიზრდებოდა, ფატი როცა მოდიოდა ყოველთვის კითხულობდი მის მეუღლეს და მე ფატის ვაბარებდი, რომ იცი რა არის, მოდიხარ, მოგაქვს სიმღერები და ამბობ, რომ ჩემს მეუღლეს ეძღნება, რომელიც ემიგრაციაშია და ბოლოს მე გითხარი კიდეც, ხო, მეთქი მე ბილეთს გიყიდი და გაგიშვებ შენს მეუღლეს და იმიტომ რომ იგრძნობდი როგორ გენატრებოდა და დღესაც ვიცი რომ ნოდა არის და შენ რაღაც გარკვეული კილომეტრები გაშორებთ, ის საზღვარგარეთ იმყოფება და მე მინდა ყოველივე საუკეთესო უსურვო აი ამ უკეთ. დიდი მადლობა თაკო, გაიხარე. დიდი მადლობა.
ისევ და ისევ მინდა ჩემს დიშვილს მივულოცო დაბადების დღე მოვიკითხო. ჩემი მეუღლე ემიგრანტი ნოტარის უარიძე. აქვე მე ფიქრიასაც მოვიკითხავ დიდი სიყვარული ჩვენს დაიკოს, რომელსაც უამრავი ძალიან ლამაზი ლექსი აქვს, უნიჭერესი. უნიჭერესია მართლა ჩვენ დაიკო და მინდა წარმატებები უსურო. დიდი მადლობა. მე ვიცი რომ ძალიან ბევრი მისი ლექსი შენ ამღერე კიდეც. ჩემი დაიკოს ლექსი 5 ამღერე, ჩემი მამიკოსი 2. ხო, მოკლედ ოჯახურად ხართ ყველანი ხელოვანი ადამიანები და ოჯახშივე იქნება მოკლედ ბევრი საინტერესო რამ. ეს იქნება სიმღერა, ანუ მუსიკა, ტექსტი და ახლა არანჟირება დაგჭა. შეისწავლე და ეგ არის. არა, არა. არა, ხო? არა, რა ჩემი არ არის. ხო. გასაგებია. კარგი, დღეს რომელ სიმღერასაც დავაპრემიერებთ, მოდი სანამ ამ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, საომალო გეგმებზეც ვისაუბროთ. პრინციპში საომალო გეგმებზე კითხვას აღარ ვსვავ ხოლმე, იქიდან გამომდინარე აი კოვიდიდან გამომდინარე, საჰაერო მიმოსვლა არ არის, ღონისძიებები, კონცერტები არ ტარდება და ამ თემაზე საუბარი ზოგადად ფიქრობ, რომ ყოველას დეპრესიაში გვაგდებს. ი ნამდვილად. ხო. ზუსტად ალბათ მაგის ბრალია. ეს ორკვილიანი პაუზა ხა? ნამდვილად. ხო. შენ პირადად აი როგორ ახერხებ ამ კოვიდთან ერთად ცხოვრებას? ძალიან მიჭირს. იმიტომ რომ უკვე გასვლაც აღარ მინდა. პირადობის ნაცვლად პირბადეთ დავდივარ და უკვე ვერ ცხოვრობ. პირბადეთ. ვეღარ ცხოვრობ. ხო, ისე ძალიან რთულია ეს მოკლედ სახისა ეს ქვედა ნაწილი შეგვიძლია. კი, არსად აღარ მინდა გასვლა რაღაცნაირად, რა ვიცი. და რეგულაციებს რამდენად იცავ? ვიცავ. ისეთი სახით ვიპასუხე. იჯობდა სხვა პასუხი გაგეცა. აი ლაშასაც კი გაიღიმა. და ჩაიცინა. სიმწრით ალბათ. ეხლა მითხარი K-pop თუ არა დღეს? არა. არა, თუ უკვე K-pop-ები მგონი ხო? არა, არ ვიქეიფე, უბრალოდ ვიყავი და მივულოცე. პორტი ჩავაქრობინე ჩემს დაიკოს. იმიტომ რომ ჩემი დიშვილი არ არის გინაცვალე, ჯარში არის ჩემი საყვარელი შვილი. ხო და ამიტომ ვერ ვქეიფობთ. გასაგებია, თუმცა მის გარეშე თავისთავად მაინც აღნიშნეთ მე როგორც ვიცი. და დალოცეთ ეს ძალიან უსაყვარლესი ნიჭიერი ადამიანი, რომელსაც კიდევ ერთხელ მე ვულოცავ იუბილეს და ყოველივე საუკეთესოს უსურვებ და მოდი ახლა იმ სიმღერაზე ვისაუბროთ, რომელსაც დავაპრემიერებთ. მე შემიყვარდი. მე შემიყვარდი. აი ეს სიმღერა. სიმღერა, ხო. გეტყვი, ეს სიმღერა დავწერე 15 წლის ასაკში. და რაღაც ტექსტი ცოტა ძალიან ისეთი იყო ბავშვური. ტექსტი შევუცვალე და გადავაკეთე. კი, ტექსტი ჩემია, მელოდიაც. ხო. ასე ვთქვათ, გადავაკეთე. მელოდია არა ტექსტი. მელოდია ისევ იგივე დარჩა, რაც 15 წელს ასაკში დაიწერა, ხო? კი, ტექსტში ზოგიერთი სიტყვები. ძლინებებიან. კი, ანუ ასე. კარგი, და ვისაც ხნებოდა 15 წელს რო იყავი და რო დაწერე. შეყვარებული ხარდა, ხო, და მას ეძღვნება და დაუწერე ეს სიმღერა, თუმცა დღეს მეცინება, მაგრამ თან მე როგორც ვთქვი, ნოდარი არ არის ეჭვიანი ადამიანი და უფრო თავისუფლად იმიტომ კითხე, ხო? რა თქმა უნდა, ეჭვიანი ადამიანი არ არის, ეს სასაცილო იქნება ამაზე რო ეჭვიანოს, იმიტომ რომ 15 წელს ასაკში შეიძლება ძალიან არა, ზოგადად ყავდეს ხო შეყვარებული. როცა ერთგულება და ნდობა, მე ფიქრობ, რა თქმა უნდა, აი ბავშვური გატაცების გულისთვის რო რაღაც, რა ვიცი, სიცხვილია. მოკლედ ეზღუნება და შეყვარებულს იყოს სრულიად სხვა ტექსტი და ახლა ცოტა ცვლილებები შეიტანე. ახლა ცვლილებები შევიტანე, რა თქმა უნდა, უკვე ჩამოვაყალიბე რაღაცნაირ კარგად, მიასე. და როდის დასრულდა ამ სიმღერაზე მუშაობა? მე როგორც ვიცი, ახალი არ არის, ხო? ახალი სიმღერა არ არის, კი. ხო, უბრალოდ აქ ევრადიოში არსად არ გადაიდო. იმდენი სიმღერა გაქვს ფატირო, აი ამიტომ ძალიან, კი, ძალიან ბევრი სიმღერა დაგროვდა ესე და აი არ დაიდართოს ველოდებით.
მიუყვები ჩემი სიმღერა და გზა ხო მე აქვე მინდა კითხო დუეტზე შენი და სოსო მიქელაძის დუეტზე ორიოდე სიტყვით ამ სიმღერაზე შემგვითხრა ვიცი რომ დაპრემიერდება ჩვენს ეთერში ძალიან მალე ხო მსმენელს ძალიან მოეწონა როგორც ავტორთე საკმაოდ კარგი ნახვები ჰქონდა და კარგი კომენტარები მინდა მოვიკითხო სოსო მიქელაძე მოვიკითხოთ კი ჩემი დუეტ პარტნიორი და ასე თქვა საყვარელი მეგობარი მოვიკითხო კარგი მეგობარია ჩვენი და კი ძალიან კარგი დუეტი გამოვიდა შედგა ასე თქვა და რა თქმა უნდა არ დაიდარდოს სიმღერა იქნება ეგეც ხო ვიცი ექსკლუზივი სახი დაპრემიერდება უბრალოდ ამჯერად სოსომ დააპრემიერა თავი სოლო სიმღერა ახლა შენი სოლო სიმღერა დაპრემიერდება და შემდეგ უკვე ერთობლივად მოხვალთ მე როგორც ვიცი ხო კარგი ახლა შეიძლება მოყვარდი გაინტერესებდა კი მე შემიყვარდი ჩაიწერა מחורה ხუიაშვილთან დიდი მადლობა მინდა გადავცე და მოვიკითხო არანჟირება מחოს ეკუთვნის ტექსტი და მუსიკა ჩემი ვაჩუქებ რა თქმა უნდა ისევ და ისევ ჩემს დიშეს იმიტომ რომ დღეს ხო დღეს მისი დღეა და ყველა სიმღერა იყნება ხო ძალიან ძალიან მენატრება და რაღაც ცოტა დაბნეულიც ვარ ასე რომ თქვა და ვაჩუქებ ყველა შეყვარებულ წყვილს და რა თქმა უნდა ჩემს მეუღლეს ემიგრანტს ისევ და ისევ მოვიკითხო კარგი მოგლეთ მოვიკითხეთ იუბილარი მოვიკითხეთ ნოდო და მადლობა შენ ჩვენთან მობრძანებისთვის მე დარწმუნებული ვარ ჩვენი რადიო მსმენელი შენ ახალ სიმღერას ძალიან მალე შეიყვარებს ძალიან მცირე დროში დიდი მადლობა თაკო მადლობა რადიო არ დაიდარდოს ბატონ გიორგი მშვენიერაძეს თაკოს და ყველა საფსაუბრო და შემსმენელს და სწორია მე თვითონ შემსმენელს თუ არ ამსმენელი ჩემს სიმღერას არანაირი აზრი არ ექნებოდა ხო და მსმენელი ითხოვს რომ მიაქტიურო და ორგვირიანი პაუზები აღარ ქონდეს უფას ამ ყველაფრისთვის დღეს რომ აქ ვარ და საერთოდ მე რომ ვღერი გისურვებ წარმატებებს დიდი მადლობა ჩემო თაკო ასევე წარმატებები გქონდეს და წინსვლა უფლისწყალობა რა თქმა უნდა მადლობა მადლობა შენც ასევე და მოდი მაშინ იუბილარისთვის ისევ და ისევ გავაჟღეროთ შენი ახალი სიმღერა დავაპრემიეროთ და კიდევ ერთხელ ბევრი საინტერესო სიმღერა მინდა გისურო რომელთაც გესტუმრები და გაალამაზებ ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღას არ დაიდარდოს დიდი მადლობა თაკო გაიხარ